შიდა ქართლში ეპიდვითარება ისევ საგან გაშვა, ბოლო 24 საათში რეგიონის მასშტაბით კორონავირუსის 223 ახალი შემთხვევა დადასტურდა, ისევ გადავსებულია რეგიონში მოქმედი COVID კლინიკები. რთული ვითარება გორის მუნიციპალიტეტშიც, რის გამოც მოსახლეობას მუნიციპალიტეტის მერი ვაქცინაციისაკენ მოუწოდებს. სიტუაციის დასტაბილურების მიზნით კი სპეციალისტების რეკომენდაციები უცვლელი, აუცილებელია ვაქცინაცია და რეგულაციების დაცვა. COVID-თან დაკავშირებით არის, რა თქმა უნდა, რთული ვითარება, იმიტომ მოსახლეობას ჩვენ მოუწოდებთ, რომ აი ამ აცრას, ეს არის ერთადერთი ხვა ჩვენ ხსნა იმისა, რომ COVID-ი დავამარცხოთ. აქედან გამომდინარე, უნდა გითხრათ, რომ მოსახლეობამ ცოტა უფრო კარგად გაიგო ეს მოწოდებები და უფრო მეტად წამოვიდა ამ იმაზე აცრებზე, რაც იმედს გვაძლევს იმისას, რომ სულ მალე მთელი ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობა იქნება აცრილი.